ჩაქვში იმ სასწავლებელში, რომელსაც დაკავებული დეკანოზი გიორგი მამალაძე ხელმძღვანელობდა, პროკურატურის წარმომადგენლები მივიდნენ და მისი ხელნაწერები მოითხოვეს. დირექტორის მოადგილე მარიამ ტარიელაძის განცხადებით, პიროვნება, რომელიც აჭარის პროკურატურის წარმომადგენლად გაეცნო, დეკანოზ გიორგი მამალაძის ხელნაწერის ასლს ეძებდა. ტარიელაძეს ფაქტი საეჭვოდ მიაჩნია, მისივე თქმით ხელნაწერს სხვა დაწესებულებაშიც ეძებდნენ. ტარიელაძე ამბობს, რომ არ დაასახელებს იმ პირის ვინაობას, ვინც მასთან იყო პროკურატურის სახელით, თუმცა მის შესახებ უკვე აცნობა გიორგი მამალაძის ადვოკატებს. იმყოფებოდა თუ არა სკოლაში პროკურატურის თანამშრომელი. საკითხის გარკვევას მთელი დღეა ვცდილობთ, პროკურატურის პრესსამსახურში ჩვენ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. დეკანოზი გიორგი წმინდა კეთილმორწმუნე მეფე დავითის სახელობის გიმნაზიას 2013 წლიდან ხელმძღვანელობს, მას პარალელურად საპატრიარქოს სამშობიარო სახლის დირექტორისა და საპატრიარქოში ქონების მართვის სამსახურის უფროსის თანამდებობები ეჭირა. იგი წლების განმავლობაში ბათუმის წმინდა ანდრიას სახელობის სასულიერო გიმნაზიაში პედაგოგად მუშაობდა. მოვიდა ახალგაზრდა, რომელმაც წარმოვიდგინა დოკუმენტი, რომელიც იყო აჭარის პროკურატურის. არ ვიცი, რამდენად სანდო იყო ეს დოკუმენტი, მართლა წარმოადგენდა ის პიროვნება თუ არა პროკურატურის თანამშრომელს. უბრალოდ ჩემში უნდობლობა გამოიწვია იმან, რომ ის ითხოვდა მამაოს ხელნაწერს ნებისმიერი სახის, თუნდაც პატარა ფურცლის ნაგლეჯს. ადამიანი იქცეოდა ისე, რომ ჩემში გამოიწვია უნდობლობა. მას არ ჰქონდა არანაირი უფლება მინიჭებული, რომ ან ჩრეკა ჩაეტარებინა, ან მოეთხოვა რაღაცა. უბრალოდ წარმომიდგინა საბუთი, რომლის ვერ ვიტყვი, იმიტომ ვერ დავადებ ახლა ხელს იქნება და ეს საბუთი წყალბი იყო. ხო შეიძლება ამის შემდეგ არ ცადეთ სამართალდამცველებისთვის გეცნობინებინა? ჩვენ შევაწყობინეთ იმას, რა ქვია, ადვოკატებს შეუთვალეთ. ადვოკატები არიან საქმის კურსში.